საქართველოს და ევროკავშირის შორის 2014 წელს გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ქართველი მწარმოებლები ევროკავშირში პროდუქტის და მომსახურების ექსპორტირების დროს სარგებლობენ ვაჭრობის პრეფერენციული რეჟიმით. არმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცით, რომელიც ზრდის ქართველი მწარმოებლების ხელმისაწვდომობას ევროკავშირის ბაზართან და საშუალებას აძლევს მათ ისარგებლონ იმპორტზე ნულოვანი გადასახადით, იმპორტირებისას იმპორტის გაუქმებული გადასახადით. პროდუქტის საქართველოდან ევროკავშირში ექსპორტირების დროს შეთანხმებით გათვალისწინებული შეღავათებით სარგებლობის მიზნით აუცილებელია დადგინდეს საქონლის ქართული წარმოშობა. საქონლის წარმოშობის სერტიფიკატს გასცემს შემოსავლების სამსახური. საქონლის წარმოშობის სერტიფიკატის მისაღებად განაცხადისა და საჭირო დოკუმენტაციის წარდგენა შეიძლება როგორც წერილობით შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტში და ან საბაჟო დეპარტამენტის სხვა სტრუქტურულ ერთეულებში, ისე ელექტრონულად ვებგვერდზე rsrtli.ge. შემოსავლების სამსახური წარმოშობის სერტიფიკატს გასცემს განაცხადის რეგისტრაციიდან არაუვიანეს 3 სამუშაო დღისა უფასოდ. სერტიფიკატი ძალაშია მისი გაცემიდან 4 თვის განმავლობაში და ამ ვადაში უნდა წარედგინოს იმპორტიორი ქვეყნის საბაჟო უწყებას. 2014 წლის 1 სექტემბრიდან ქართველი წარმოებლები პროდუქტის ექსპორტს ევროკავშირში ახორციელებენ ტარიფების ანუ საბაჟო გადასახადის გარეშე. დღეისათვის საქართველოდან ევროკავშირში ექსპორტირებულ ქართული წარმოშობის მქონე პროდუქციის ნაწილისათვის განსაზღვრულია მხოლოდ 3 ტიპის სატარიფო რეჟიმი: შესვლის ფასი, გაყალბების საწინააღმდეგო მექანიზმი და სატარიფო კვოტა. შესვლის ფასი მოქმედებს სრული სატარიფო ნუსხის პროდუქტების ჩამონათვალის მხოლოდ 0.3%-ზე, ხოლო გაყალბების საწინააღმდეგო მექანიზმი მოქმედებს სრული სატარიფო ნუსხის პროდუქტების ჩამონათვალის მხოლოდ 3%-ზე. სატარიფო კვოტა მოქმედებს მხოლოდ ერთი პროდუქტის ნივრის მიმართ და განსაზღვრულია, რომ კალენდარული წლის განმავლობაში შესაძლებელია მხოლოდ 220 ტონა ნივრის იმპორტი საქართველოდან ევროკავშირში ტარიფების გარეშე. ცხოველური და არაცხოველური პროდუქტის საქართველოდან ევროკავშირში ექსპორტირებისას საექსპორტო პროდუქტმა უნდა გაიაროს შესაბამისობის შეფასება, სერტიფიცირება, რაც გულისხმობს ევროკავშირის სტანდარტსა და პროდუქტს შორის შესაბამისობის დადგენას და შესაბამისობის სერტიფიკატის გაცემას. ცხოველური და არაცხოველური წარმოშობის პროდუქტებისათვის გაიცემა ორი ტიპის სერტიფიკატი: ვეტერინარიული სერტიფიკატი და ფიტოსანიტარიული სერტიფიკატი, რომელთაც გასცემს საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტო, შესაბამისი აკრედიტაციის მქონე ლაბორატორიების მიერ ჩატარებული ანალიზის საფუძველზე. ვეტერინარიული სერტიფიკატი გაიცემა ცოცხალი ცხოველების და ცხოველური წარმოშობის პროდუქტებისათვის ვეტერინარიული კონტროლის პროცედურების განხორციელების საფუძველზე. ფიტოსანიტარიული სერტიფიკატი გაიცემა მცენარეების, მცენარეული წარმოშობის პროდუქტებისა და ან სხვა პროდუქტებისათვის. პროდუქციის თანხმობები დოკუმენტების შემოწმების, წარმოშობის ადგილზე ადრე ჩატარებული შემოწმების შესახებ ინფორმაციის მოძიების, პროდუქციის ვიზუალური შემოწმების და ეჭვის შემთხვევაში ნიმუშზე ანალიზის აღების შემდგომ. ინდუსტრიული პროდუქტების ევროკავშირში ექსპორტირებისათვის პროდუქტმა უნდა გაიაროს შესაბამისობის შეფასება, რის შემდეგ მწარმოებელი პროდუქტზე დაიტანს სინიშანდებას, რომელიც აღნიშნავს ევროკავშირის დირექტივასთან პროდუქტის შესაბამისობას. გარკვეულ ინდუსტრიულ პროდუქტებზე არ მოითხოვება სინიშანდების დატანა. შესაბამისობის შეფასებას ახორციელებს აკრედიტირებული ან შესაბამისად უფლება მოსილი შესაბამისობის შემფასებელი ორგანო პირი. შესაბამისობის შემფასებელი პირისათვის აკრედიტაციის მინიჭებას ახორციელებს აკრედიტაციის ერთიანი ეროვნული ორგანო, აკრედიტაციის ცენტრი. აკრედიტებული პირების ნუსხის ნახვა შესაძლებელია ვებგვერდზე gac.gov.ge. ინდუსტრიული პროდუქტის ევროკავშირში ექსპორტირების მიზნით, გარდა შესაბამისობის დამადასტურებელი დოკუმენტისა, საჭიროა ასევე წარმოშობის სერტიფიკატის ფლობა. საქართველოდან ევროკავშირში პროდუქციის ექსპორტირებისას სავალდებულო პროცედურების და ამ პროცედურების დაცვისათვის სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული მომსახურების შესახებ დამატებითი ინფორმაციის მიღება შესაძლებელია ვებგვერდზე dcfta.gov.ge.